კადრები, რომელსაც კომენტარი არ სჭირდება, ეს უბრალოდ უნდა ნახოთ. ოცნების მაღალჩინოსნების ფეშენებელური სახლები თბილისში და თბილისთან ახლოს. ეს არის ერთადერთი სახლი თქვენს ახალსა? ჩვენთან შაბათის კურიერში მინისტრები, დეპუტატები და მოსამართლეები, ისინი, ვინც ხელისუფლებაში თქვენზე ზრუნვის დაპირებით და ორთახიანი ბინებით მოვიდნენ, დღეს მათ სახლზე მილიონიანი ქონება ირიცხება. მანახე, სატო და განახ. არა, მე რატომ იღებ? რატომ უნდა გადავიდე? თუ არ გაიწევით, აუცილებლად ესე იქნება კამერა. არა. ჩინოვნიკების შეჯიბრი უკეთესი სახლების ასაშენებლად. მინისტრებს მოსტონ ცეცხლგამძლე ვილები მარმარილოს ფასადით. დეპუტატებს დიდი ეზოები ტერასული განაშენიანებით. მოსამართლეებს მდიდრული შენობები კოლონადებით. დღეს არ დაობთ მათ გემონებაზე. დღეს ვარკვევთ, ვინ რა ფულით ააშენა სახლები, რომელიც ცოლების, შვილების და ცოლის დაქალების სახლზეა გაფორმებული. ჯიჯმენტმა გააკეთა და გამოიყენა მისი ანგარიში. გამოვიძიეთ. ყველა სამსახურში არ გამოყოფთ, რომელს არ გააკეთეთ. ექიმებს ქართულმა უცნებამ სალომე ზურაბიშვილისთვის შავი ფულის შეწირვა აიძულა. შეიძლება ცოტა გასწია თვალები მტკივა. ჩვენთან შაბათის კურიერში ნახეთ დოკუმენტები, საიდანაც გინდება, რომ ყველა ექიმს ბანკში დიდი კრედიტი აქვს და ხელფასი ამ კრედიტების დასაფარად ძლივს ხოფნით. თქვენი საბანკო ამონაწერია. საკმაოდ ბევრი კრედიტი გაქვთ ბანკიდან გამოსული. ამდენი ვალდებულება ფასებიც მოქვს. რა კავშირი აქვთ კლინიკების ხელმძღვანელებს ქართულ ოცნებასთან, რომლებმაც ექიმები დიდ შარში გახვიეს? ჩემი ხელფასიდან რჩება ის თანხა, რომელსაც მე სხვა მიზნებისთვის ვინახავდი და აი ამ შემთხვევაში დანაგზოგი ბანკში არა, ხელზე მქონდა. ნახეთ შაბათს მედიკოსების სასწრაფო დახმარება ქართული ოცნების კანდიდატისთვის. საიდან ქონდა მას ამ ხელა თანხა? როდესაც ბიზნესმენია მისი მეუღლე. სკანდაროვი მარინა გარდაცვლილი არის. კურიერმა საარჩევნო სიებში მკვდარი სულები აღმოაჩინა. რაც გარდაიცვალა 10 წელი მაინც იქნება, რომ ეს მისრო იზო აღარ არის. ეს რომ საათი 10000ობით ადამიანმა ვერ დაადგინა, როგორ ჩაწერეს მათ სახლებში ხალხი, ვინც თვალით არასდროს არ უნახავთ. აი მესამე არ ვიცი ვინ ვინარია პიროვნება. ვირტუალური ადამიანები დაარეგისტრირეს ირაკლი ოქროაშვილის ბინაშიც. არჩევნები მკვდარი სულებით, რისთვის ემზადება ქართული ოცნება? მარტო თბილისში 47000-ით არის გაზრდილი გამომჩეველთა რაოდენობა. ეს არის შესაძლებელი მხოლოდ იუსტიციის სამინისტროს მონაწილეობით. სხვანაირად ამას ვერ გააკეთებს. დღეს და რა თქმა უნდა შაბათის კურიერში გაყალბებული საარჩევნო სიები, რომლითაც პრეზიდენტს ხალხი უკანასკნელად აირჩევს. ეს არა ნიკოლა მიცვალებული არის. გაჩნდა ჩანაწერი, თითქოს მე განვაცხადე, რომ ჩემი ჯანმრთელობის მდგომარეობა გაუმჯობეს და მსგავს რამეს ადგილი არ ხონია. ვანომერებიშვილის სერილი კურიერში, ექსპრემიერი კლინიკა სამხელს. ეს არის ცინიკური დამოკიდებლება და ეს არის რაღაცა თავიათის აქციელის გაფრავება. ჩვენთან შაბათის კურიერში დღეს გავასაჯაროვებთ ექიმთან კონსილიუმის დასკვნას და მერებიშვილის სამედიცინო ისტორიას. უკვე დაუტოვა სახეზე ფიზიკური დაზიანება და იმას გვეუბნები, რომ შეიძლება ეს დაზიანება ქონდეს მთელი ცხოვრების მანძილზე. ნახეთ, რა დიაგნოზი დაუსვეს 48 საათიანი უწყვეტი კვლევების შემდეგ საქართველოს ყოფილ პრემიერ-მინისტრს. კვირის მთავარ ექსკლუზივებს ნახავთ მხოლოდ აქ, შაბათის კურიერში.